თავდაცვის სამინისტროში უცხების მიერ 2012 წელს სატელიტორი ანტენების უკანონოდ შესყიდვის ფაქტებზე საუბრობენ უცხების გენერალური ინსპექციის უფროსის ანდრია კოცირიძის ინფორმაციით 2012 წლის 7 ივლისს თავდაცვის სამინისტრომ ლილოს ბაზრობის მოვაჭრეებისგან დიდი ოდენობით სატელიტორი ანტენა მოიღო. ანტენების ნაწილი ოქტომბერში სხვადასხვა ქვედანაყოფებზე გადანაწილდა, საქმე შემდგომი რეაგირებისთვის სამხედრო პოლიციას გადაეგზავნება. Შესყიდული იქნა სამინისტროს მიერ 2700-ზე მეტი სატელიტური ანტენა მაკომპლექტებელი ნაწილებით, სადაც საერთო რაოდენობით სახელმწიფო სახსრები 151000 ლარის ოდენობით არის დახარჯული. თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო იმ ფაქტზე, რომ არ ყოფილა არანაირი კანონმდებლობასთან შესაბამისი მოთხოვნა შესყიდვის